ინციდენტი ვნუკოვოს აეროპორტში თბილისი-მოსკოვის რეისი ასაფრენი ბილიკიდან გადავიდა. Რუსული მედიის ინფორმაციით ეკიპაჟმა ლაინერი ვერ დაიმორჩილა. Ბორტზე 106 მგზავრი იმყოფებოდა. Შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. Რაც შეეხება მოსკოვი-თბილისის რეისს, რომელიც ამავე თვითფრინავს უნდა შეესრულებინა ჯორჯიან, Airways-ის პრესამსახურის ინფორმაციით აღნიშნული რეისი სხვა Boeing-მა შეასრულა, რომელიც ინციდენტის შემდეგ თბილისიდან 7 საათის დაგვიანებით გამოფრინდა. Მიუხედავად ინციდენტისა, ვნუკოვოს აეროპორტში ჩვეულ რეჟიმში განაგრძობს მუშაობას. დაჟდომის შემდეგ ვნუკოვოს აეროპორტში დასაბრები ბილიკის დატოვების შემდეგ მიემართებოდა თვითმფრინავი ბაქრისკენ. დამოძრაობის დროს ფრინავმა თავდაჯერებულებიდან გამომდინარე ცოტა ნაჩქარევად მოუხვია და ერთ-ერთი ბორბალი გადავიდა მიწაზე, რამაც იქ იყო წვიმაცული ამინდი, მოდიოდა ცოვლი, ხოდა ჩაეფლო ტალახში ეს ბორბალი. გამოუძახეს სტრაფი, მიაღენეს სტრაფი, მგზავრები ჩამოსვეს, დაიყვანეს ჩვეულებრივ, ჩვენ აქედან გაუშვით, სადაც არის თვითმფრინავი სხვა, და მგზავრები გამოიყვანეთ.